ამ ეტაპზე მიმდინარეობს საპროექტო დოკუმენტაციების მომზადება, როგორც გამოყოფილია ცენტრალური ბიუჯეტიდან 456.000 ლარი და ამავე ოდენობის თანხა ადგილობრივ ბიუჯეტს უკვე დამატებულია. საკრებულოზე განხორციელდა ერთი ცვლილება, კერძოდ ორი სოფლის პროგრამა გაერთიანდა, სოფელი ლიბნის და სოფელი ცემის თანხები გაერთიანდა და მიმართული იქნება ცემის სასმელი წყლის მილების შეცვლაზე. და რადგანაც ლიბნის თანხაც აქეთ მიემართა, ჩვენ ავიღეთ პასუხისგებლობა, რომ უკვე იმ პრიორიტეტს რაც იყო სოფელ ლიბანში არჩეული, ადგილობრივი ბიუჯეტით განვახორციელებთ. ანუ ლიბანში რა იყო? სპორტული ტრენაჟორების მოწყობა.